ადგილზე გიორგი თუხარელს ჟურნალისტს მინდა ვკითხო. გიორგი არის დევნილი ცხინვალის რეგიონიდან და მაინტერესებს მას რა ინფორმაცია აქვს ტატუნაშვილთან დაკავშირებით. გოგამ გვითხრა ვერსიები, რომელიც მას მიაწოდა სამაწყარო, ხო ასე თქვით. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებლებს და მიესალმებია სტუდიის შთამსრელ საზოგადოებას. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიუსამძიმრო არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს და სრულიად საქართველოს ასეთი კარგი ქართველის დაკარგვა. ცოტა შორიდან დავიწყებ. მე მიწევდა მუშაობა 2008 წლის ომის დროს. მე თვითონ იქიდან ვარ, ერთ-ერთი სოფლიდან, სადაც ახლა არის უზარმაზარი სამხედრო ბაზა, ეს არის დისევი. საზღვისპირა, ასე ეგრეთ წოდებული, თქო, საოკუპაციო ხაზის მიღმა სოფელია ეს და ჩემ თვალწინ იმ წლიდან მოყოლებულ დღემდე ხდება ქართული კვალის წაშლა. ეს ყველაფერი დაკავშირებულია იგივე დაღუპვასთანაც, იმიტომ რომ ხდება ქართული კვალის წაშლა. ეს არის სხვანაირი ხელწერა ჩემი თვალით, რასაც უყურებ, რაც განასხვავებს იგივე აფხაზეთში არსებულ მდგომარეობისგან. ის სოფლები, სადაც ვიზუალურად ვერ ხდება დაკვირვება, ვერ დავაკვირდებით, მაგალითად იგივე დიდი ლიახვის ხეობა, თითქმის მთლიანად არის ქართული კვალის წაშლილი. ეს არ არის ახალი ამბავი, ყველა შეუძლია Google-ის სატელიტური დაკვირვებით ნახოს, თუ როგორ, ასე ვთქვათ, მიწისაგან პირისგან აღიგავა მთელი ქართული დასახლებები. ხოლო ის ნაწილი, სადაც ვიზუალურად შეიძლება დავაკვირდეთ იმ სოფლებს მეორე მხრიდან, ჩვენი მხრიდან, ისინი ჯერჯერობით შენარჩუნებულია. ეს არის ძალიან გარკვეულწილად ცნობა ადგილობრივი მოსახლეობისთვის, თუნდაც მე მქონდა შემთხვევა მას მიერ ომის შემდეგ რეპორტაჟი მომიზადებინა ამ სოფლებზე. იყო ჩემთვისაც ცნობა, რომ გადავსულიყავი და მენახა თუნდაც ჩემი დამწვარი სახლი. როდესაც ვიცი, რომ ხდება ასეთი ქართული კვალის ასეთი ფორმის წაშლა. სწორედ შემდეგ ასეთ ნაბიჯებს მოყვება ესეთი ტერორი ქართული მოსახლეობის მიმართ. მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანო გიორგი გიუნაშვილის ამბავი, რომელიც ჩემი სოფლიდან არის და ისიც ასანალოგიურად გადასული იყო ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მოქმედებს ადამიანს, იგივე ფსიქოლოგიური განწყობაზე რომ ძალიან ახლოს არის შენი სახლი, ხო, ძალიან პირდაპირ ნადირობა მიდის, ჩვეულებრივი ნადირობა, დაიჭერენ, გადაყავთ ცხინვალის იზოლატორში, შემდეგ მიდის, ვთქვათ, იმის დამუშავება, როგორ ვთქვათ, რამდენად საჭიროა იმათვის, რამდენად საჭირო ინფორმაციას მიიღებენ ან ელოდებიან მიიღონ და საბედნიეროდ გიორგი გიუნაშვილი დავიხსენით, მაგრამ ეს ვერ მოხდა, იმიტომ რომ რაღაც დროში უფრო შეკვეცილი იყო არჩილის ვითარება და ამან მიიღო ის შედეგი, რომ ის ადამიანი გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა. რაც ჩემთვისაც ალბათ საქართველოს ნებისმიერ მოხალხეს. აი, გარკვეული სავაჭრო ურთიერთობები ახსენა გოგამ, არსებობს ეს ურთიერთობები, მაგრამ ამასთანავე სრულიად დაუცველები არიან ადამიანები. აი ამ ვითარებაში შეიძლება ისეთი რამ მოხდეს, რაც ახლა მოხდა ტატუნაშვილის შემთხვევაში, ხო? და ამისგან მათ პრაქტიკულად ვერაფერი ვერ იცავს იქ. ტერიტორია